polisiyle rüzgar da gidiyor. Yerbiyane bir yakını, suha halkı yok. Mankana gava çeri de, gadama kane bines. Rötsam yuvedi de, moğut kove, rom, sapu düveli. Ve çarmı adgendi kompetentur pirs, romelic matarsımız. İm meçet, tavisi komisya martavuz. Ekskatsiyani komisya. Am komisyiz tavucomari vikavi da, me valdebuli vikavi rom. Satış boşu, o pilavı çakayım. Magram ara. Ես ու ռագաց այս է դի շենյո բուլի գետեբուլի ռո չեն արծունո դա դա չեն շտկոբամդի այգես իս մինդո դա սանամ խալքի մստունդը քնա սակմեշի կա ուլի ղավի դա ավի սաշվալե բարակնա არ მოქცეს იმიტომ რომ პოლიციელი მარტო გეუბნებოდნენ რომ რომ მოუჭრიკ მერე მე შეგე ძანიბასაც მერე გაჩვენებდი ესე იგი მას შემდეგ ძანიბას რაღაცა ექნებოდა აქტიურობდი როცა ხალხი მოიყარა და გამწარებული ხალხი აწვებოდა წინ ხიტთან იდგენ იერბიანები მათ წინ იდგენ უფორმო ალბათ პოლიციელები წინ პოლიციის ფორმით პოლიციელები არ გაჩნდა ჩვენ ვიცოდით რომ მიგვიშვით და დავინახოთ ის თანაც არის ეს ბრძანება არ მიგვიშვეს ამ შეხლა შემოხლაში დაცეს ხელი და ჩამაგდეს ხიდზე ჩამაგდეს ხიდზე წაქცეული ჯერ ხელი მიგრიხეს ხელი რომ ვერ გადამიგრიხეს მეორე მოეხმარა თავით ხრეშზე აგერ კიდეც მან ჩდივი ესე დამაგდეს და დამწყეს წიხლები მანქანით პოლიციის სამართველოდან არის თრევა თრევით მიმიყვანა მე მიმიყვებოდი მაგრამ არა ისეთი ზიზღით ისეთი რაღაცა თვითონ მე ვიყავი არ ვიცი